დედას მეც ვარ, ჩემზე მაგარი ხარისხი თუ არ ქონდეს. აუცილებელია 100%-იანი. თუ გინდა იგრძნოს ჩვება, გამოიყენეთ 72%-იანი საფონი და მიდერეთ არ ინანეთ. მაგარია რა 72%-იანი. საყვარელი კაცია, ბიჭო. იმენა ტელეხი პუცა არის. საფონი მეგობრებო. ამ საფონით ამას გათქვეს წარმოგიდგენიათ ესეთი ვიდეო რო დავხო 72%-იანი საფონი ვალაში რო კამერა ვიყენი. შემდეგ დამიჯერეთ 20% ენერგია მოგემატებათ. 20% მეგობრებო. რა ვიცი, ალბათ კარგი დღე გამოვიდა. ძალიან საყვარელი კაცია. უყურებდი ამ ვიდეოს, დიდი მადლობა, ბიჭო, აი, გაიხარე. ყველაზე მეტად რა ასწორებს ცე? ანუ კომპლექსი არა აქვს, გაიგე? ეს ბიჭი ძალიან ბევრ გამომწერზე ვაუაჭველი რა. აი კომპლექსი არა აქვს, ბიჭო. ძალიან მაგარი ტიპია რა, ანუ არანაირი კომპლექსი არა აქვს, კიდია მე რა რო ღიპი აქვს ხო აზე ხარ რა. ანუ არანაირი კომპლექსი არა აქვს ტიპს. დგას კამერასთან ბანაობს რაღაცა აქეთ-იქით ასწორებს რა. რაღაცა იმას ხო არ აკეთებს, სისულელეებს. დგას ბანაობს, რას აკეთებს ცუდს. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. <coughs> ძალიან მაგარი ტიპია. მოგინი მზად არის, ეხა დავწვები. საღამოს 10 საათი სრულდება. ადრე ვიძინებ ხოლმე. დიდხანს არ ვჩერდები. რატომ უნდა გავჩერდე გვიანობამდე? საშუალება თუ არის, დავიძინებ მალე. 9-ზეც ვიძინებ ხოლმე და 10-ზეც. ზოგჯერ 9-ზე, ზოგჯერ 10-ზე. რა კეთილი კაცია, რომ დილით ენერგიულად ვიღვიძებ. არ მიჭირს ადგომა და თავსაც შესანიშნავად ვგრძნობ. ძალიან კარგად, ასე რომ ვთქვათ. აი..